ბანკი ქართულ საქართველოს ხელისუფლებისგან უკანონო ჩამორთმეული ქონების დაბრუნებას ან მათი ჩამორთმევით მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვს. ნოდარ ჯავახიშვილმა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებს საქართველოს წინააღმდეგ ბოლო 6 თვის განმავლობაში განხორციელებული ქმედებების მიმართ პრინციპული შეფასება მოითხოვა. Am გადაწყვეტილებებით საკანონმდებლო ორგანომ და უპირველესად ქვეყნის პრეზიდენტმა ერთმნიშვნელოვნად დაადასტურეს, რომ აღნიშნულ ცვლილებებს არც ქვეყნის ბიუჯეტზე ზრუნვა ედო საფუძვლად და არც ცივილიზებული მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკასთან მიახლოებისა თუ გათანაბრების დაუოკებელ დოლას. Რამე თუ სახელმწიფო ბიუჯეტს ფაქტობრივად არც არაფერი მიუღია, საარჩევნო საზოგადოება ბანკარტუს თუ ჩამორთმეული ქონების უდიდესი ნაწილი სხვადასხვა დანაშაულებრივი სქემებით უკვე დაუბრუნდა თავდაპირველ მფლობელებს, დანარჩენი ჯერ ისევ სახელმწიფო საკუთრებაშია და ანალოგიური სქემის განხორციელებას ელოდება.